გამარჯობა, მე გიოექსაბარა. წინა ვიდეოებიდან განსხვავებით, დღეს არ შევეხებით დინამიკების თემას და დღეს განხილვაში გვექნება Ugreen-ის ფირმის აქსესუარები. Ugreen არის ფირმა, რომელიც მსოფლიო ბაზარზე მოღვაწეობს 2012 წლიდან, რომელიც 100-ზე მეტ ქვეყანაშია და 40 მილიონზე მეტი მომხმარებელი. მოდით განვიხილოთ Ugreen-ის პროდუქცია. ეს მართალია მცირე პროდუქცია გვაქვს წარმოდგენილი, მაგრამ თუ უფრო მეტის ნახვა გინდათ, შეგიძლიათ მოგზადეთ Allmarket-ის შოურუმში, რომელიც მდებარეობს ვეფხისტყაოსნის 16 ნომერში, ან ეწვიოთ ჩვენ საიტს allmarket.g. Ugreen არის ფირმა, რომელიც აწარმოებს ელექტრონულ მოწყობილობებს და აქსესუარებს. დღეს ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს Apple-ის და Android-ის ტიპის ტელეფონების აქსესუარები. ხო, რო არ დამავიწყდეს. Ugreen Apple სერტიფიკატის ქვეშ აწარმოებს Apple-ის აქსესუარებს. დღეს ჩვენ აქ გვაქვს რამდენიმე სახის USB კაბელები. გვაქვს ჩვეულებრივი USB პორტით დამაკავშირებელი კაბელებია. გვაქვს Type-C-ის Apple-ის კაბელები, რომელიც USB-ის მაგივრად Type-C-ის შესაერთებლის სახით არის. ასევე გვაქვს USB-C Type-C Lightning-ი, რომელიც სწრაფი დატენის ფუნქციით გამოირჩევა. აღარ მოგიწევთ საათობით ლოდინი იმაზე, რომ თქვენი ტელეფონი სრულად იქნეს დატენილი. შეერთებთ და მინიმალურ დროში მაქსიმალურ ძალას მივიღებთ ტელეფონის დატენის სახით. აი, ესეთი სახის დამტენები გვაქვს. დღეს ჩვენ გვაქვს თეთრი და შავი სახის USB კაბელები. აი, წეგნარაზე ვსაუბრობდი. ეს არის Type-C-ის თავიანი iPhone-ის დამტენი, რომელიც არის fast charging-ი, ანუ სწრაფი დატენის რეჟიმით. Type-C to Lightning-ი ქვია ამ USB კაბელს. ასევე გვაქვს ელექტრონული მოწყობილობა კვების ლოკი ეგრეთ წოდებული. აი ესეც ორი სახისა, არის ჩვეულებრივი USB-ის მისაერთებლით და არის Type-C-ის მისაერთებლით. ამ შემთხვევაში ჩვენ Type-C-ის მისაერთებელი გვაქვს. აი ეს Type-C შევაერთებთ და შეგვიძლია მივუერთოთ ჩვენ მოწყობილობას. შემდეგი დამტენი გვაქვს ისევ Apple-ის, ოღონდ შავი ფერი, წეგნარაზეც ვისაუბრე. ესეც USB-C Lightning-ია, რომელსაც სწრაფი დატენის ფუნქცია გააჩნია. გავხსნათ ესეც. და არ დაგავიწყოთ, რაც თავარია ჩვენთან ეს ყველაფერი გარანტიითაა. პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე, მერწმუნეთ ძალიან გამძლე, ძალიან ხარისხიანი და მაღალი კლასის USB კაბელებია. აი ესეც შავი ფერის 1 მეტრის ზომის USB კაბელი, ესეც Type-C-ის სახით არის წარმოდგენილი და როგორც აღნიშნე, გააჩნია სწრაფი დატენის ფუნქცია, ეგრეთ წოდებული USB to Lightning-ი. ესეც ჩვენი შავი ფერის კაბელი. ასევე გვაქვს კიდე რამდენიმე სახეობის დამტენი წარმოდგენილი. ეს არის ჩვეულებრივი USB პორტის მისაერთებლით, რომელიც აი ეს სქელი USB-ის სახით გამოიყურება. წეგან მქონდა Type-C, ეს არის ჩვეულებრივი USB პორტის მისაერთებელი. ეს არის 2 მეტრი სიგრძეში, აღარ გავხსნი ახლა ამას. სხვათა შორის აი ესეთი მოწყობილობა მაქვს და ძალიან განძლე და ძალიან პრაქტიკულია. კიდე გვაქვს წარმოდგენილი Ugreen-ის შემდეგი სახის USB კაბელი. 2-1-ში. ანუ 2-1-ში ნიშნავს იმას, რომ გვაქვს როგორც iPhone-ის დატენის შესაძლებლობა, ასევე შეგვიძლია Android-ის ტიპის ტელეფონების დატენაც. ზემოდან არის iPhone-ის და Apple-ის მოწყობილობის შესაერთებელი, ხოლო როგორც კი მოხსნით, არის Android-ის და მსგავსი ტელეფონების დატენის შესაძლებლობა, ოღონდ ეს არ არის Type-C. კი ბატონო, ეს არის თეთრი ფერის, ასევე გვაქვს შავი ფერის. რომელსაც ამავდროულად ამ Android-ის და მსგავსი ტელეფონების დატენის კაბელებსაც გააჩნიათ fast charging-ი, ანუ სწრაფი დატენის ფუნქცია, Lightning-ი.
და ესე გამოიყურება შავი ფერის კაბელები. ნუ ესენი ზომებში არის 1 მეტრიდან და ადის 2 მეტრამდე. ასევე გვაქვს თანამედროვე სახის Android-ის და მსგავსი ტიპის ტელეფონების USB კაბელები, რომელიც სპეციალურად ეგრეთ წოდებული გეიმერებისთვის არის შექმნილი. და რას ნიშნავს ეს? როდესაც ტელეფონზე თამაშის ვთამაშობთ, მოგეხსენებათ გარკვეული პერიოდის მერე ტელეფონი ჯდება, რა თქმა უნდა, და როდესაც გვინდა კვების წყაროზე მიერთება, იმდენად დახრილი კუთხითაა გაკეთებული ეს დამტენი, რომ როდესაც ტელეფონში შევაერთებთ, თამაშის დროს ნამდვილად არანაირად არ შეგეშლება თხელი. განსხვავებით აი ამ დამტენისგან, ვინაიდან როდესაც ტელეფონზე შევაერთებთ, ნამდვილად ხელი გვეშლება თამაშის დროს და ამიტომაც სპეციალურად გეიმერებისთვის არის ეს დამტენი შექმნილი, რომ მინიმალური ხელი შეშლა იყოს თამაშის დროს. და ასევე გვაქვს Ugreen-ის wireless charging პადები, wireless დამტენები. გავხსნათ, რომელიც გამოიყურება შემდეგნაირად. ესე იგი, აქ გვაქვს USB კაბელი, რომელიც უნდა მივაერთოთ კვების ბლოკზე. და wireless დამტენი, რომელიც გამოიყურება აი ასე. აი და გვაუწყეს, რომ ეს დამტენი იმ მოწყობილობებისთვის არის თავსებადი, რომელიც ტელეფონებსაც გააჩნიათ wireless დატენვის ფუნქცია. შევაერთოთ. ვიღებთ ტელეფონს, დებთ და იწყებს დატენას. დამერწმუნეთ, თუ ერთხელ გახდებით Ugreen-ის ფირმის მომხმარებელი, ნამდვილად არ ინანეთ. პირიქით შეგიყვარდებათ ეს ფირმა და თავადაც დარწმუნდებით, როგორი მაღალი ხარისხის მოწყობილობები და აქსესუარები გააჩნია Ugreen-ს. დღეისათვის კი სულ ეს იყო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გამოიწერეთ ჩვენი არხი და თვალიადევნეთ ყოველკვირეულ სიახლეებს. ნახვამდის.